სიხარულით სავსე სახლზე ოცნებობდა, ბავშვები სიცილზე, სითბოსა და სიყვარულზე, მაგრამ სამაგიეროდ სიცივე, სიჩუმე და მარტოობა. ეკა 51 წლისაა. გადაიტანა ტუბერკულოზი, სამი ოპერაცია, ნახვლის ბუშტის ამოკვეთა და ამ ზაფხულს კიდევ ორი ოპერაცია ზედიზედ. მისი სხეული დასუსტებულია, მაგრამ სულში მაინც აქვს რწმენა, სიცოცხლის სურვილი. ეკა მარტო ცხოვრობს ნაქირავებ ოთახში. არც ჭურჭელი, არც მაგიდა, არც ღუმელი საჭმლის მოსამზადებლად. მისი შემოსავალი თვეში 50 ლარია. ის ებრძვის ტკივილს, სიღარიბეს, მარტოობას, მაგრამ თუ კეთილი გული ახლოსაა, მას შანსი ექნება. დაეხმარეთ ეკას კვლავ იგრძნოს, რომ ცხოვრება მხოლოდ ტანჯვა არ არის, რომ სიკეთე ჯერ კიდევ ცოცხლობს ამ ქვეყნად. მისი ხსნა შენს ხელშია. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.